ორ მხრივად მნიშვნელოვან პროცესს ვიწყებთ ამქი, იმიტომ რომ აქ კორპუსების მშენებლობა იყო დაწყებული, რომელიც გაჩერდა და ჩვენი ერთობლივი ზარისკვევით აჭარის მთავრობის და ჩვენი სამინისტროსი მოხერხდა გაგრძელება და შესაბამისად შედეგიც გვექნება ძალიან კარგი, 212-ზე მეტი ოჯახი წაბლანელი, რომლებიც კიდე არ არიან დაკმაყოფილებული, მიიღებენ ბინებს და ამავდროულად 100-ზე მეტი დევნილი ოჯახი მიიღებს ამ კორპუსში ბინებს. წაბლანის პრობლემა თქვენ მოგეხსენებათ, 28 წლის წინ მოხდა ტრაგედია და დღემდე ვერცერთმა ხელისუფლებამ ვერ გადაწყვიტა, რომ ამ ადამიანებს ჰქონოდა საცხოვრებელი. რამდენიმე კვირის წინ ვიყავი ქვემოქართში ჩასახლებულ წაბლანელებთან, აციკაც შევკვირდით, რომ გაზიფიცირებას გაუკეთებთ და დღეს აი აქ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ჩაეყარა საფუძველი ჩვენი ერთობლივი ზარისკვევით და ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ პრაქტიკულად აჭარაში გადაწყდება იმ დევნილების პრობლემას, რომლებსაც დღემდე არ აქვს ახლები. კიდე კარგი ის არის, რომ აქ ყველა იცხოვრებს ერთად შერეულად, ეკომიგრანტი, დევნილები, ჩვეულებრივი მოქალაქეები, იმიტომ რომ ნაწილი ამ ბინებისა გაყიდული იყო ჩვენამდე და საბოლოოდ ეს იქნება ესეთი თანაცხოვრების კარგი მოდელი და არა ის, როცა რაღაცა კომპაქტურად ცხოვრობენ მხოლოდ დევნილები ან მხოლოდ ეკომიგრანტები თქვა და ამ ხრივაც ეს დადებითი მომენტია. თქვენ ყველას კარგად გახსოვთ, სულ ეხლა ხანს ჩვენ მიყოფებით 19 აპრილს წაბლანაში, ტრაგედიის დღე იყო, ხსოვნის დღე იყო. ამ ღონისძიებაზე ჩამობრძანდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელმაც კაფიოთ დააფიქსირა და დაანონსა, რომ გრძელდება წაბლანელებისთვის სახლის მშენებლობის პროექტი და უახლოეს პერიოდში დასრულდება. თქვენ იცით, რომ ზუსტად ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ჩვენ ფაქტიურად მივიყვანით ეს პროექტი ბოლომდე. ეს იმას ნიშნავს, რომ 200-220 ოჯახამდე წავლანელებს გადაეცემათ აქ ფართები და ამავდროულად 164 დევნილს პარალელურად, ასე ვთქვათ, გადაეცემათ პარალელურად ამავე კორპუსში, ამავე ლოკაციაში საცხოვრებელი ფართი. ეს არის სწორი კოორდინაცია, სწორი მუშაობა. ფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში დღეს აქ არიან სპეციალისტები, ინტენსიურად მიმდინარეობს მშენებლობა და უახლოეს პერიოდში ჩვენ მივიღებთ უკვე დასრულებულ კომპლექსს.